20 წლის წინ გადავწყვიტე მაგის დასწრაზე ჩაბარება, ეს იყო 2001 2002 წელი. მუშაობდი უკვე უნივერსიტეტი დამთავრებული მქონდა და რაღაცა გამოცდილებები შევიძინე იმ ასაკში თუ რა როგორ უნდა იმუშაო, რა უნდა გააკეთო, რა უნდა ქნა რომ უკეთესად იმუშაო და ამან ჩემი ეს კარგი პლატფორმა მომცა შემდგომში ახალწობნების მისაღებად და რამოდენიმე წლის მერე, 2 წლის მერე უფრო კონკრეტულად, როდესაც ვიმუშაო უნივერსიტეტი დაამთავრე და ვიმუშავე, წავედი მაგისტრატურაში. Ну, რა მიმართულებით მივიდიოდი, ეს თავიდანვე არჩეული მქონდა, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მაინტერესებდა ჯანდაცვის მენეჯმენტი, ახლა სამწუხაროდ აქ მოღვაწეობ. Красац კარგი ხარისხიანი სკოლა გაძლევს, ეს არის ჩემი აზრით ორი რაღაც. სამ თავისთავად ერთი არის ცოდნა, რომელიც დროთა განმავლობაში შეიძლება ძველდებოდეს და განახლება ჭირდებოდეს. მეორე და მესამე არის მნიშვნელოვანი, რომ გაძლევს გამოცდილებას და გიხსნის არეალს იმის მიხედვით თუ ყავს კონტაქტურ არეალს გიხსნის რა. ერთი თუ ყავს ძლიერი, ასე ვთქვათ, მასწავლებლები იქ, რომელთაგანაც ბევრი პრაქტიკული გამოცდილება შეიძლება მიიღო გარდა იმისა, რასაც ასე ვთქვათ, აკადემიური გამოცდილებასაც მიიღებ, ხო? Და მეორე არის შენი კლასმეითები, ხო? შენი ჯგუფი, თუ ეს ჯგუფიც ასე ვთქვათ, იგივე ასპირაციებით არის, ეს არის შენი ასე ვთქვათ, შეიძლება იყვნენ შენი მომავალი პარტნიორები, შენი მომავალი თანამშრომლები, შენი მომავალი მეგობრები, რომელსაც რაღაცა ღირებულებითი თანხვედრა გაქვთ ერთმანეთთან და შეიძლება მარტივად, ძალიან მარტივად რო ვთქვათ, შენი წარმატების, მომავალი წარმატების გამაპირობებლები. ამიტომ არის ეს ჩემი ეს მნიშვნელოვანი და ეს არის რაც შეიძლება წამოიღო უნივერსიტეტიდან იმ ცოდნასთან ერთად, რაც ოდნასაც ბუნებრივად იწევა.